მანქანები გაგაჩერებულიყო, მაგრამ მანქანები მოძრაობდა. ეს კარბუქის გამო თუ დითოლობის გამო? დითოლობის გამოსა და თვითონაც არა. ზოგმატარება ზოგს ბაშკარა არა. უმეტესილი არის ამ შოფრების დანაშაულებს. ზოგი მომზადებულები არ არის. არ არის მომზადებულები და მოდიან ზოგი ლისფარში, ზოგი. ძლიერი ქარი იყო და ყინვა იყო. და მოძრაობას უშლიდა ხელს მისამბელოდ ნახევრად მისამბელიან წაილა ყინვით იყო ის რა ქვია ამიგი. და ამიტომ აგძალვა იყო 3 საათი დაახლოებით. მე შემდეგ ისევ მოხსენით ეს რეჟიმი და ახლა ყველა სახის ტრანსპორტის მოძრაობა თავისუფალია. თავისუფალია მოძრაობა. დიახ.